აქციის მონაწილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტის რევაზ კიკნაძის ადმინისტრაციული საქმის განხილვა მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში. მას 25 ნოემბრის აქციაზე აკრძალული ნივთის ტარების გამოედავებიან. ადვოკატ გუჯა ავსაჯანიშვილის განცხადებით კადრებზე ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვს იმის დასადგენად სადაო საგანი არის თუ არა ქვა. მისივე თქმით ამის შესაძლებლობა ამ დრომდე არ მიეცა, იმიტომ რომ მოსამართლემ საქმის მასალების გადაცემაზე ჯერ უარი უთხრა, შემდგომ კი გადაწყვეტილება შეცვალა და დაგვიანებით გუშინ გადასცა. შესაბამისად ავსაჯანიშვილის განცხადებით ექსპერტიზის ჩატარება ვერ მოასწრო. ამიტომ მისი განცხადებით დღეს როგორც ექსპერტიზის ჩატარებაზე, ასევე მოსამართლე ლელა ცაგარეიშვილის საქმიდან აცილებაზე დააყენებს შუამდგომლობას. მეორე მხარეს შინაგან საქმეთა სამინისტროა, რომელსაც ჯერ კომენტარი ამ საკითხზე არ გაუკეთებია. რევაზ კიკნაძეს შუამდგომლობის დაყენების დროს არაცადეს თავისი სიტყვები ეთქვა, რადგან ის რასაც აჟღერებდა, მაღალი ალბათობით მისი სიტყვები და ის ღირებულებები სასამართლოს კონკრეტული მოსამართლის ღირებულებებს და პრინციპებს ეწინააღმდეგება. შუამდგომლობის დაყენების წესიდან გამომდინარე რევაზ კიკნაძეს შესაძლებლობა ჰქონდა შუამდგომლობა დაესაბუთებინა და დასაბუთების ნაწილში მოსამართლემ შეაწყვეტინა არაერთხელ და გააძევა სხდომის დარბაზიდან.